ყველაზე სასილო ამ ისტორიაში ის არის, რომ თვითმფრინავს დაეჯახა ჩიტი და დაზიანდა და ამიტომ ვერ გავფრინდით. ეს ვითომ ცეზარია. ეს თემა აი გაწყვეტილი გაუბედურებული. წავედით, ახლა პადიუმში უნდა ვიაროთ 16-ზე. პადიუმში? პადიუმშიო, პადიუმშიო. პადიუმი. საოცარი სანახაობა არა, ისეთი დიდებული და გენიალურია, რომ შემოდიხარ რაღაცა ისეთი ჟრუანტელის შეგრძნება გააქვს და აქ რო გავსინჯე ხალხო, ეს იყო რაღაცა უგემრიელესი. ტკბილი არის აქაც, მაგრამ იმდენად გემრიელია, რომ აი ძალიან კარგი იყო. და ჩვენ თურქული ყავა, აი ასე გამოიყურება და ეხლა იქნება თეის თესტი. დაიყავა ძმო. რა გემრიელია. ვინც ყავის მოყვარულია, თქო ყველას მაგრად მოეწონება. Sorry. Yes. Oh, thank you. როგორი შოუა? ძალით მაჭმავს და იმას. აქ ცხოვრობა. აქ ცხოვრობა. ჩემ მაგაზი არის. რა თქმა უნდა, ბევრი გამომწერები, ბევრი მოგზაურობა და ბევრი კაი ვიდეოები.